სახელითა მამისათა და ძისათა და შულისა წმინდისათა გილოცავთ დღევანდელ დღეს დღე რომელიც ჩვენი დიდებული პატრიარქ უნტარის მეორის კურთხევით წლების წინ დადგინდა ოჯახი წმინდა ღმერთთან კურთხეული ჯურისის დროს ბელი ამბობს ლოცვისას და კურთხეულია მეუღლეობა და მისგან შვილიერება მაგრამ უწუნოებისა უშვილოების გამრავლების გამო სოფლიოში შეიცვალა საზოგადოებაში სხვადასხვა აზრი გაჩნდა და ამის საწინააღმდეგო ღვთის კურთხევის საწინააღმდეგოდ უშვილოება რომელიც წარღვნამდე იყო დაცემის შემდეგ და წარღვნის შემდეგ არის და დღეს განსაკუთრებით გავრცელდა პავლე მოციქული რომელთა მიმართ ეპისტოლეში როდესაც რომაელს მიმართავს რომელ ქრისტიანებს მიმართავს განუმარტავს რა არის მიზეზი ამ უშვილოების გამრავლების რომელსაც სოდომური ცოდვა ეწოდება სამარცხვინო პირდაპირ წერს ამას და ხსნის რომ იმიტომ რომ ვერ იცეს ღმერთის შემოქმედებით ისე და შემოქმედის ნაცვლად ქმნილება ადიდესო ამიტომ უფალმა მათი გონება გაუკუღმართა რათა გამოჩეს სამარცხვინო მათი აზროვნება რომ აი ქმედებით გამოჩეს რომ სამარცხვინო ამას ანუ ურწმუნოებიდან ეს იბადება უშვილოება და უშვილოების გამრავლებით მე ხდება წარწმედა საზოგადოებისა ასე იყო წარღვნა ასე იყო სოდომ გომორის დანგრევა და დაწვა და ასე ხდებოდა იმ ქვეყნებში სადაც მრავლდებოდა უშვილოება აი იმისათვის რომ უფალმა არ დაგდოს ჩვენ და ღვთის შეწინს გარეშე არ დავრჩეთ ჩვენ პატრიარქმა მაშინ აკურთხა ეს დღე იმიტომ რომ იყო მშვიდობიანი მსვლელობა ვისაც ახსოვს თბილისში რუსთავის გამზირზე უამრავი ხალხი ათასობით გამოვიდა მაგრამ მშვიდობიანი რომ ყოფილიყო წინ სამდელობა ხელ ჩაკიდებული ხელად რიგად მიუყვებოდა რომ ხალხმა დაინახა როგორი პატივისცემა აქვს იერარქის მიმართ მორწმუნე ადამიანს რომ ღმერთის წინ არავინ არ წავიდა არავინ არ დაიწყო თვითნებურად რომ გამოხტომა ყვირილი ლანძღვა მშვიდობიანად გალობით მოდიოდნენ და იქ თქვენ იცით კარგად ის სკოლა პირველი სკოლა ქანდაკება ჩვენი მამულიშვილების ილია მარტის და აკაკის და აი იქ ერთი წყვილი ბიჭების დაждდა და სკოლა ბავშვები არიან იმათვალწინ დაიწყეს თავის გამოხატვა ვითომ სიყვარულის დემონსტრაციულად ესეთი გამოწვევა იყო მაგრამ არ აყვა ხალხი ამას შეარჩენდა გაგზის გზა არც ლანძღვის მოძრაობ რა საკეთებო ბავშვებს რა საწვდით თქვენ მოედავდე რომ მივიდნენ იქ იყო კორდონი პოლიციის და გაჩერდა მსვლელობა თავის სიტყვა ითქვა და სასულპირები დაიშალნენ და ხალხსაც უთხრეს რომ ჩვენი სიტყვა თქვით მშვიდობიანად წავიდეთ აი ამ დროს კორდონის უკან პოლიციის უკან მანქანაზე ორი ახალგაზრდა აიცი ბიჭი კაცი ახთა მანქანაზე და რომ დაენახა სასულე პირებს და მრევლს თავისი მოქმედებებით გამოხატეს თავის უშვილოების ქმედება სახე მისცეს აი ჟესტებით ორი თუ სამი გდელი აღელდა და გაარღვიეს კორდონი რომ ჩამოიყვანა მანქანიდან ეს ბიჭები გაიქცნენ და ამ ორ თუ სამ დის დაბრალდა თურმე ამათ დაარბიეს ვიღაცა ერთმა იქ ვიღაცას ტაბურეტი გაიყო პატარა და ავტობუსს დახსნა წადი ჩქარა აქედან წადითო ავტობუსს გაფორმდა ტაბურეტკებით და ეს დაერივნენ ხალხსო აი სწორედ მაშინ პატრიარქმა ის გაიგო და თქვა რომ მოდით ეს დღე გამოაცხადოთ სიწმინდის დღეთ მშვიდობის დღე
სიყვარულის დღე, სიტყვის და ჯულიერების და რწმენის დღე. და იმ დღიდან დადგინდა ეს. აყვა ხალხი და პარლამენტის შენობის წინ იკრიბებოდნენ ხოლმე ამ დღეს გალობით, ლოცვით, სიტყვით, მშვიდობიანად. მაგრამ არ ჩერდება ეს უზნეობა და უჯულეობა. და თქვენ გახსოვთ შარშან ისე პატეის მოწოდებით, რომ სოფლიოში ვრცელდება თქვენ ესეთი ცილისამძლო სიტყვა თქოს საქართველოში იდევნება თავისუფლება, ხდება დალადობა და აი მაშინ რომ გამოჩნდეს რომ ხალხი ვის ხარეზეა და იყო დიდი მსვლელობა თბილისში, ქუთაისში და რეგიონში, ზოგიერთ ქალაქშიც ასევე. ადრე ერთხელ უკვე მოხდა და იმ დასავლეთს, რომელსაც სიკეთის მეტი არაფერი არ უნდა ჩვენთვის. ჩვენი დაუძინებელი მეგობრები რო არიან წყალებში და გამოჩნდა ეს ყოფილი. ამიტომ ისე არის კურთხევა ტექსტზე რომ კიდევ დაინახოს დასავლეთმა რომ ხალხი ვის ხარეზზე არის. ის პარლამენტთან აგრეთვე შეკრებილი რამდენიმე ასეული ადამიანი თუ ეს 10,000-ობით ხალხი ვის გამო მთელ საქართველოს მასშტაბით. რომ ეს ცილის სამება თითქოს აქ იდევნება უმცირესობა? არა, უმცირესობას უნდა შეურაცხყოფოს უმრავლესობა. და ჩვენ უმრავლესობას უფლებას ვიცავთ. რომ ჩვენ გვაქვს უფლება ჩვენი სიტყვა ვთქვათ, მშვიდობიანი, წმინდა და სასიხარულო და სასიყვარულო. ყველამ კარგად ვიცით ჩვენი მდგომარეობა, რომ ქართული ერი სამწუხაროდ განიცდის დეპოპულაციას. მჭირდება მატება მოსახლეობის. დიდი რაოდენობით ქართველი გასულია საზღვარგარეთ. და როგორ გამრავლდება ერი თუ ოჯახი წმინდა არ იქნება, თუ ოჯახში შვილების აღზრდა არ იქნება სათანადოდ. ამიტომ განსაკუთრებით დღეს მნიშვნელოვანია ჩვენთვის აი ოჯახის თიკურთხეული ერთობის ხარდაჭერა და მისგან შვილიერება. არა მარტო ეს დღე, არამედ ყველანაირად ყველა საშუალება ვიღონოთ, რომ ჩვენ ხელი შეუწყოთ ამ ოჯახებში გამრავლებას, შვილიერებას. რომ ღვთის მადლი იყოს ჩვენზე და უფალმა და დედა ღვთისამ დაგვიწყდეს ჩვენ. აიტო ჩვენ ახლა აღვავლეთ ლოცვას და ღვთისმშობლის სადმი პარაკლისს გადავიხდით ვედრებას, ამიტომ ღვთისმშობელი არის დედად და მფარველი ჩვენი ერისა.
Ačvenca virsben ქვეყანა საზედა წმინდით გოლითა დიდება ჩენდა Sashensa Christe Maschova Angelos Niugalo Benzatashina Ačvenca virsben ქვეყანა საზედა წმინდით გოლითა დიდება ჩენდა აღდგომა საშენსა ქრისტე მასხოვა Angelos niugalo benzatashina Ačvenca virsben ქვეყანა საზედა წმინდით გოლითა დიდება ჩენდა ქრისტე აღგამბრეთი სიკვდილითა სიკვდილისა დამბრუნებელი და საფლავები შინათავს მადლობა ღმერთს ყველაფრისათვის. დღევანდელი დღისათვის, რომ დღევანდელი დღე კიდევ ერთხელ არის აჩვენებელი იმისა, რომ ეკლესია ბოროტებაზე, უჟილობაზე პასუხობს მშვიდობით, ერთობით და სიყვარულით. როდესაც იმ მარგინალური ტალღები უჟილოებისა შემოვიდა საქართველოში, დადგა საკითხი ერის ზნეობრივი დაცვის, სულიერი დაცვის, როგორ დამოხდარიყო ეს და სწორედ ეს დღე პატრიარქმა დაადგინა ოჯახის სიწმინდის, ოჯახით იწყება ერი. ოჯახის გამრავლებით ძლიერდება ერი და ოჯახის თავი და თავი არის ერთობა განსხვავებულთა მამაკაცის და დედაკაცის. თვითონ ეს კურთხეულია მეუღლეობა, მიზანშვილიერება და ამ კურთხევის გასახსენებლად და გასაძლიერებლად, გასამრავლებლად პატრიარქმა ეს დღე დაადგინა. ჩვენ გიხარია, რომ დღეს მრავალი ადამიანი მოვიდა, არა μόνο ქუთაისიდან და გარშემო
სოფლებიდან, დაბებიდან, ქალაქებიდან, მთელი იმერეთი და არა მარტო იმერეთი, მთელი საქართველო, ქართული იერი ფეხზე დგას. კიდევ ერთხელ სოფლის წინაშე დაამოწოს და დაამტკიცოს, რომ ჩვენი გზა, გზა ქრისტესი, გზა მშვიდობისა, სიყვარულისა, ერთობისა, გზა სიწმიდისა, გზა უფალთან ერთობისა და ღვთის მადლით და წყალობით მოღვაწეობის ამ ქვეყანაზე. მერთა შეისწოს ჩვენი ვედრება, ჩვენ აღვავლინეთ წმინდა კეთილმორწმუნე მეფე ბაგრატის ტაძარში დღეს მოედანზე ლოცვა ხოლმე ღვთისმშობლისადმი მიმართ, რომ როგორც დედა ღვთისა და დედა ეკლესიისა და დედა მორწმუნე ერისა და ფარველი ჩვენი ერისა, მისი ტიხდომილი ერისა. ეხლა ჩვენ აღვავლეთ მოკლე ასეთ სამადლობელ ვედრება გალობას სადიდებელს ღვთისადმი ჩვენი ერის კეთილდღეობისათვის. ერთად ვილოცოთ იტყვის დიაკონი სიტყვას, გუნდი მიეგებება მას და თქვენ ასევე გუნდთან ერთად ითხოვეთ, რომ მრავალ ჟამიერ ჩვენს ერში ქვეყანაზე იყოს მშვიდობა, ერთობა, წყალობა, მადლი და წარმატება და წინსვლა. ძლევა ჯვარითა ერთად ზედა და უჯლებასა ზედა.